თუ თქვენ 2-3 წლის წინ ბაზარში ან სუპერმარკეტში მაგალითად ასლარად რამდენიმე განსხვავებულ პროდუქტს ყიდულობდით, დღეს იგივე თანხით გაცილებით ნაკლები რამ მოგივათ. თავრობის არასწორ ეკონომიკურ პოლიტიკასთან ერთად ლარის გაუფასურებაში დიდი როლი პანდემიამაც ითამაშა. ფასები გაიზარდა, ხელფასები არა, რაც იმას ნიშნავს, რომ ფულმა ძალა დაკარგა. საქსტაც დათვლილი აქ, როგორ უნდა იცხოვროს შრომის უნარიანმა მამაკაცმა საარსებო მინიმუმით. საქსტატის ბოლო მონაცემების მიხედვით, შრომის უნარიანი მამაკაცისთვის საარსებო მინიმუმი თვეში 197 ლარია. აქედან 70% სასურსათო ხარჯია, ხოლო 30%, ანუ 59 ლარი, მედიკამენტებისთვის, ჰიგიენისთვის, კომუნალური გადასახადებისთვის, ტრანსპორტისთვის და ასე შემდეგ. ანუ გამოდის, რომ შრომის უნარიანმა მამაკაცმა 138 ლარი თვეში მხოლოდ საკვებისთვის უნდა იმყოფინოს, რაც დღეში 4 ლარი და 60 ცენტი. ახლა საქსტატის მიერ განსაზღვრული თანხით 32 ლარით კვირაზე შევეცდებით ვიყიდოთ ის პროდუქტები, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში გვეყოფა. ხელში მიჭირავს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ შედგენილი სია, მინიმალური სასურსათო კალათის რეკომენდირებული შემადგენლობა შრომის უნარიანი მამაკაცისთვის. დღეში ყური 250 გრამი, ლობიო 20 გრამი, ბრინჯი 10 გრამი, ციციბურა 10 გრამი, მაკარონი 15 გრამი, ძროხის და ხბოსხორცი 40 გრამი, თევზი 40 გრამი, ზეხეული 10 გრამი, რძე 150 გრამი, მაწონი 25 გრამი, ხაჭო 15 გრამი, ყველი 20 გრამი, კვერცხი, ნახევარი, ცხოველური ცხიმი 12 გრამი, მარგარინი 7 გრამი, ზეთი მცენარე 10 გრამი, თესლოვანი ხილი 50 გრამი, მზესუმზირა 15 გრამი, პომიდორი 50 გრამი, ხახვი 25 გრამი, ნიორი 7 გრამი, კომპოსტო 40 გრამი, სტაფილო 15 გრამი, კარტოფილი 150 გრამი, შაქარი 50 გრამი, მურაბები და ჯემები 5 გრამი, საკონდიტრო ნაწარმი 5 გრამი, ღვინო სამამულო 20 გრამი, ჩაი 2 ცალი. აი ამ სიის მიხედვით ვიყიდით პროდუქტებს. გამარჯობა, სტაფილო მინდა. რამდენი? ერთი. რამდენია? 400 გრამი, 60 გრამი. აი ცოტა მოზრდილი როა ვიღოთ. გამარჯობა. კილო კარტოფილს მომყიდით? კილოა? ა 83 თეთრი ზარი. ჩაიბარე. მადლობ. პომიდორი მინდა, ოღონ ცოტა მინდა, 350 გრამი პომიდორი მინდა. ისე აქ წერია, რომ შრომის უნარიანი მამაკაც ამდენი უნდა იყოს კვირაში. კვირაში 320 გრამი მაგენ მაჭამოს სიკვა. ხახვიც მინდა. რამდენი? ხახვი მინდა 75 გრამი. არც ერთი არ გამოვა. არჩე პატარა, მაგ ყველაზე პატარა. აი ესა. 7 კილო 80. გამარჯობა. ყველი მინდა. ოღონ ცოტა მინდა, 140 გრამი ყველი მინდა. ცოტა რომ მოვაჭოთ, აი 140. ხო, მე რა ის რომ მოვაჭრა, 210 გრამიები. 2.60 ის არის. აუ, მაგდენი მართლავე, აი ნადუღი 35 გრამი. მართლა გეუნები. ანუ 32 ლარი არის კვირაში უნდა იყოს ადამიანს. კვირაში 32 ლარი უნდა იყოს ადამიანს. ერთ ადამიანს. ბატონო, ერთ ადამიანს. 32 ლარი. შრომის უნარიან მამაკაცს. ნადუღი რამდენი? 35 გრამი. მართლა გეუნები. მართლა არ მიწევს. 40 გრამი. ეს კბილში გეხირა. ხო, 4 ცალი კვერცხი. 4 ცალი კვერცხი. ერთელი პირე უნდა იყოს? 3.5 კვერცხი უნდა იყოს კვირაში. ხაზე ერთი კვირი სამწოფია. რამდენ მოუწია მაგალა ფული და იმას ერთილა. რა, ეიბანკი ერთილა. არაფერ. ხო, ერთი კვირა არ ვიცი როგორ უნდა ვიმყოფინო, მაგრამ აი ექსპერიმენტს ვატარებ და ვნახო. ხო და მაგე ვინ დათვალა? ხო და მაგ უთა შეაგდო საცხა ბოსებში დაუკეტო კარები და შოუტარო მასაჯველი. ხაზე აგიწონე. მაკარონი მინდა 100 გრამი. მართლა, მარ კვირაში უნდა მეყოს 100 გრამი. ამე გიხოცები ხო მაგისთვის ჩამია, ამცა. ვინ დაწერა მაგას? ვინ დაწერა იმას? ეს არის საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური. და შეაჭამი 40 გრამი კვირაში. შენ გეყოფა 40 გრამი ჩამაზე? 32 ლარი მამაკაც შრომის უნარიანი მამაკაც კვირაში უნდა იყოს საკვებისთვის. ოი, თქვენს პატრონს თქო 32 ლარი რომ ადამიანს კვირაში ეყოფა. ხო, სიას მიყვებით და ეგ მაგას. დაგეწერი მინდა. არა, სულ გუნდა. სულ გუნდა. სიამოვნება. ხო, 32 ლარი. რამდენი არის აბა ამიტომ?
სამნახევრისა. აი, მომეთ. მოკლედ 12 ლარი და 20 თეთრი დამრჩა ფული და თითქმის ნახევარზე მეტი პროდუქტი დამრჩა საყიდელი. თევზი კვირაში. ასი გრამია ეს კიდე რა გნებო? აა ძე მინდა, ძე. ერთი ბოთლი ძე მინდა. რამდენი შარი? 15 ლარი. ეს ყველაფერი 15 ლარი. კიდე რა? დამე. 11 ლარი თუ არის? აა არა, მაშინ მოდი ძე აღარ მინდა. აღარ გინდა? არა, ძე გამოვაკლოთ, ფული არ მყოფნის. აი ეს ვიყიდე 32 ლარად, მაგრამ გავაგრძელოთ ექსპერიმენტი და ვნახოთ რამდენი ხანი მეყოფა ეს საჭირო. ამ მრავალფეროვან მენიუში ერთი მთავარი ქართველი ადამიანისთვის ყველაზე საყვარელი პროდუქტი არ გამორჩათ. 20 გრამი ღვინო. ხო და აი ამ 20 გრამი ღვინით ამ მენიუს შემქმნელებს გაუმარჯოს. აქციაზე კი არა, ნახეთ, ეს ვიყიდეთ 32 ლარად და უნდა მეყოს ერთი კვირა. ესა? ეს ყველაფერი. ძალიან ცოტა საჭამთაში. ეკონომიკა გაცოცხდაო, ვინც თქვა, იგი ცოცხალი იყო თუ მკვდარია თქვა, გაცოცხდაო. ეკონომიკის მინისტრმა თქვა, გუშინტი. ისე მსდის. მაი რომ გაცოცხლებულია, მაი ეგონა. მართლა ეგრე თქო, თქვენ თვალს მადევნებთ თო ეკონომიკის გაცოცხლებას. ვაი, მე თურნავამ თქვა, მაგი ხო? ტურნავასთვის ყველაფერი ცოცხალია, ძმაო, ჩვენ ვიყიდოთ საცოდავებმა. სად არის ეკონომია, რა ცოცხლება? ო, სად გაცოცხლო? ძმაო, ორმაგი სამაგი ფასებია ყველაფერი, რა გაცოცხლდა? ეკონომიკა. ის არ გატყდეს. მოკლედ ეს არის რაც მომივიდა 32 ლარად. ეხლა სიაში გადავამოწმოთ რა არ მომივიდა და რა დამრჩა საყიდელი. ნახევარზე მეტი პროდუქტი არ მომივიდა. ხო და ეხლა სანამ დავიწყებ საჭმლის მომზადებას ისემში აი მთელი დღეა ძალიან მშა და ერთი ვაშლი უნდა ვჭამო. შევეცადე 32 ლარად მეყიდა ის პროდუქტები რომელიც ამ სიაში წერია, თუმცა ნახევარზე მეტი არ მომივიდა. შესაბამისად ამ სიას ვეღარ გავყვებ. ამიტომ შევეცდები რაც მომივიდა, იმით გავიტანო თავი. ისედაც 4 ცალი კარტოფილი მომივიდა და მაინდამაინც დამპალი შემომაჩეჭა. ერთ ნაწილს დავიტოვებ ხვალისთვის. ესეც ჩემი ვახშამი. ხაჭო რაც ვიყიდე იმის ნახევარს ეხლა შევჭო. მეორე ნახევარს ხვალის თუ შევინახე. ხვალის თუ ვერ ვინახავ, იმიტომ რომ ძალიან დამშია. ექსპერიმენტის მიმდინარეობისას აღმოაჩინე, რომ საარსებო მინიმუმი შრომისუნარიანი მამაკაცისთვის ამ თვეში 201 ლარამდე გაიზარდა. ანუ სადღაც 60 თეთრით მეტი მაქვს, ვიდრე მქონდა მანამდე და ერთ პურსაც ვიღეთ. ექსპერიმენტის მეორე დღე, პირველი საუზმე. გუშინ კარგად ჭამე. უბრალოდ ცხრილს სრულად ავწდი. დღესაც ნორმალური საუზმე მაქვს. უბრალოდ რო ვფიქრდები რა დამრჩა პროდუქტი. მე მგონი წინ არც თუ ისე სასიამოვნო დიეტა მელოდებ. მაგრამ ნახე.
აი თევზი არ ვიცი რახან ესეთი იაფი ვიყიდეთ მაგიტოვად სუდი თუ მე ვერ შევწვი, მაგრამ საშინელება არის, სულ ხონია რა თითქმის, აი სულ ხონია. სხვა გზა არ მაქვს, უნდა ვჭამო. მეორე დღე, საღამო. ეხლა უნდა დავითვალო რა პროდუქტები დამრჩა. პური დამრჩა ნახევარი. ქათამი დამრჩა, რაც არ ვჭამე. ნუ მარწყვი მე მგონი ვთქვი, 12 წალი მარწყვი. ძალიან ცოტა რაღაცა დამრჩა. ეს როგორ უნდა გავუძლო 5 დღე, ა? ამ გრამაკ. 35 გრამი ნადუღი. ერთ კვირაზე სამყოფი ნადუღი არის ეს და ე просто მაინტერესებს რამდენი უნდა ვჭამო დღეში, რა იყო 7 გრამი ნადუღი, ხო? აუ გადმომივა. მორჩა ნადუღი. 3 კილოზე ნადუღი იყო სულ. ჩემ შემთხვევაში თითქმის მთელ დღეს სახლში ვატარებ, ანუ ექსპერიმენტის მიმდინარეობისას გარეთ არ გავდივარ და ენერგიას არ ხარჯავ, მაგრამ რო წარმომიდგენია ის ადამიანი, რომელიც ან სამსახურში დადის, ან რაღაც საქმეებს აკეთებს მთელი დღის განმავლობაში და ენერგიას ხარჯავს, რომ მან როგორ უნდა იცხოვროს, არ ვიცი, წარმოუდგენელია. ესე როგორ უნდა იცხოვროს ესეთი მწირი საკვებით, არ ვიცი. მესამე დღის დილა. მესამე დღე სადილისთვის ვამზადებ ბულიონს, იმიტომ რომ იმდენად ცოტა პროდუქტი დამრჩა, რომ ეს რო შევწვა, ან არ ვიცი, ხორცი მოუხარშო მხოლოდ, ვერ მეყოფა ვერანაირად, მხოლოდ ერთ დღეზე მეყოფა. ამიტომ შევეცდები, რომ რამდენიმე დღეზე გადავინაწილო. გაუგებარი არის თვეში 201 ლარი შრომის უნარიან მამაკაცს, როგორ უნდა იყოს, როცა ამ 201 ლარში 60 ლარი დაახლოებით გათვალისწინებული არის ყველა დანარჩენი ხარჯისთვის, ანუ მედიკამენტისთვის, მგზავრობისთვის, კომუნალური გადასახადებისთვის, აი ნებისმიერი რამისთვის. არ ვიცი, აი როგორ უნდა იცხოვრო, როგორ უნდა გადაანაწილო თანხა ისე, რომ აი მართლა შრომის უნარიანი იყო რა, როგორც აი ამ ცხელში წერი. ეს ექსპერიმენტი იმაზე კი არ არის, ადამიანი შეძლებს თუ არა, ან მოკვდება თუ არა ერთი კვირის ან ერთი თვის განმავლობაში 201 ლარად რომ იცხოვროს, ან 178 ლარად. საარსებო მინიმუმი დგება ისე, რომ ადამიანმა, შრომის უნარიანმა მამაკაცმა დღეში 2300 კალორია თავისი ნახშირწყლებით, ცილებით და ცხიმებით იმედენი მიიღოს, რომ შრომის უნარიანიც იყოს და ნორმალურად, ანუ ღირსეულად იკვებოს. 140 ლარად თვეში რანაირად უნდა იცხოვროს? არ გამოვა, აბსურდია რა. წინ კიდევ 4 დღე მაქვს და დამრჩა მხოლოდ ნახევარი ხახვი, ნახევარი ნიორი, 2 ცალი მარწყვი. პური დამრჩა აი ეს. ლობიო, კარტოფილი 1 ცალი და ბულიონი 1 თეფში. მაგრად მრწყვენია, ძალიან მაგრად მრწყვენია იმის, რომ იძულებული ვარ შევწყვიტო. იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც ნაღდად ესე ცხოვრობენ 201 ლარად თვეში,
არ ვიცი, მათთვის ეს ექსპერიმენტი არ არის, მათთვის არის ყოველდღიურობა, რომელთან შეგუებაც უწევთ. ეს არის აბსურდი, ესე ცხოვრება არ შეიძლება. ძალიან მშია, მე იძულებული ვარ რომ შევწყვიტო და ძალიან მრცხვენია კიდევ ერთხელ. ბატში არ ვიცი.